Jsem taková šivka, můj tady mi taky si namušil rybí, dříve víc namušil rybí. Dělal jen mochadu rybaru, to jenom dobře stáděba, kamu pěňokal, kde kdy ეს არის გამოფენით კამპანია თელავში ჩვენ ჭირდება ხალხი პოლიტიკაში ხალხის გასაცილებლად ანუ ჩვენი სურვილია ორგანიზაციის სურვილია გენდერული ქსელი თანასწორობრივი ჟურნალისტური ქსელი გენდერული თანასწორობისათვის და ჩვენი სურვილია რომ გავაძლიეროთ ხალხი ხალი კანდიდატები წავახალისოთ დავაინტერესოთ და უფრო აქტიურად ჩაერთონ პოლიტიკაში და ამასთან ამომრჩევლებით უფრო გააქტიურდნენ რომ ხალ კანდიდატებს დაუჭიროთ ხალხი და სოლიდარული იყოს ხალხი Thank you.